კვირასოც დაო თრიანვარ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სხვა სასულიერო პირებთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლს ქადაგებით მიმართა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო ძმებო და დებო გილოცავთ დღევანდელ დღეს არის ნათლისღების შემდგომი კვირა ჩვენ წავიკითხეთ სახარებაში უფალიესო ქრისტეს ქადაგების პირველი სიტყვები იგი ამბობს მოინანიეთ ვინაიდან მოახლოვდა სასუფეველი ცათა ადამიანი თუ თავის ცხოვრებით ამას გამოცდის და დაუკვირდება მიხვდება რომ აი ამ ერთ წინადადებაში არის მთელი სახარება მოკლედ ჩადებული მაგრამ ჩვენ ხშირად არასწორად გვესმის უბრალოდ ბოლომდე არ გვესმის რა არის სინანული და გგონია ხოლმე რომ სინანული არის როდესაც ჩვენ წუხვართ ჩვენს წარსულწოდებებზე როდესაც ჩვენ ვაღიარებთ ამ წოდვებს, როდესაც ჩვენ ღმერთს ვევედრებით პატიებას. აი ბევრს გონია რომ ეს არის სინანული, მაგრამ ესეც რა თქმა უნდა სინანულის ნაწილია, მაგრამ სახარებისეული გაგებით ეს სრულყოფილი სინანული არ არის. ეს მხოლოდ ერთი ნაწილია, ერთი მხარეა სინანულის. მაშინ რა არის სინანული სახარებისეული გაგებით? ზოგიერთი წმინდა მამა ესე ამბობს რომ ეს არის მუდმივი მობრუნება ღმერთისკენ, მუდმივი მოქცევა მთელი ცხოვრების განმავლობაში, მოძრაობა ღმერთისკენ. და არა მხოლოდ დაფიქსირება საკუთარი ცოდვების, ხო? აი როგორც ექიმთან მიდის ადამიანი და დიაგნოზს ღებულობს, ეს არის ერთი მხარე, მაგრამ კურნალობა თუ არ დაიწყო ადამიანმა, ეს დიაგნოზი ამაოდ რჩება. უშედეგოდ. ასევე ახაც აი მკურნალობის დაწყება არის სინანული. სინანული გულისხმობს გამოსწორებას, ადამიანის ცხოვრების შეცვლას, ადამიანის აზროვნების შეცვლას, სრულ გადატრიალებას, შემობრუნებას ადამიანის ცხოვრების. აი ესეთი რამ არის, როდესაც ჩვენ ხვდებით რომ თუ ცხოვრობდით უღმერთოდ, ან ვიყავით შორს ღმერთისგან, აი როდესაც ადამიანი აცნობიერებს სიმართლეს ხედავს საკუთარ თავზე და აცნობიერებს რომ ერთადერთი გამოსავალი ეს არის ღმერთი ღმერთთან დაბრუნება ღმერთთან მისვლა და მისი ცნებების ასრულება როგორც უძღების შვილის იგავში გახსოვთ მან არამხოლოდ ინანა და თავის ცოდვების გამო არამედ ადგა და დაანება იმ თავის ძველ ცოდვილ ცხოვრებას თავი და გადაწყვიტა მამასთან დაბრუნებულიყო მართლაც ადგა და წავიდა და დაბრუნდა მამასთან. მაგრამ რა უთხრა მამას მან? მე უღირსი ვარ რომ შენი შვილი მეწოდოს. ესეც აუცილებელია. აი ამ შეგრძნება ამ უღირსების. მაშინ სადამე აი ეს არის სინანული, მოკლედ რომ ვთქვათ. და ეს სინანული ადამიანს სჭირდება როგორც იმისთვის რომ რწმენა მიიღოს და მორწმუნე გახდეს, ამისთვისაც სინანული სჭირდება. ასევე იმისთვის რომ ეს რწმენა შეინარჩუნოს, რომ ამ რწმენაში წარემატოს და რომ სასუფეველი დაიმკვიდროს, ამაშიც სინანულის ჭირდება. არა, ყველა ეტაპზე სულიერ ცხოვრებაში ადამიანს ესაჭიროება სინანული. და ეს კარგად ჩანს წმინდა წერილში. აი მოდით გავიხსენოთ, რას ამბობს მაცხოვარი, რომ საიდან ჩანს ეს ძალიან კარგად, რომ თუ ადამიანს არ აქვს სინანულის, მორწმუნეც ვერ გახდება. უფალი ამბობს რომ ნათელი მოვიდა სოფლად მაგრამ ადამიანებმა შეიყვარეს სიბნელე ვიდრე ნათელი რატომ? იმიტომ რომ საქმენი მათნი ბოროტნი არია და ყოველი რომელიც ბოროტებას იქვს მას ძულს ნათელი და არ მოდის ნათელთან იმიტომ რომ არ ემხილოს მისი ბოროტი საქმეები. აი მაცხოვრის სიტყვები რომ თუ შენ ბოროტებას აკეთებ შენ მორწმუნეც ვერ გახდები არ გეძლევა ეს არწმუნოება კიდევ ერთი რასეუბნება დიდების მოყარებით და ამპარტავნებით შეპყრობილ ადამიანებს რომ თქვენო როგორ შეძლებთო ირწმუნოთო როცაო ერთმანეთისგან ღებულობთო პატივს და დიდებას ერთმანეთისგან ეძებთო განდიდებასო და ღვერთისგან კიდევ არ ეძებთო გახსოვთ ეს სიტყვებიც არა ესე იგი როგორ ირწმუნებთ
ვერცხლის მოყარე, ფულის მოყარე ადამიანები მას დასცინოდნენ. არათუ არ ირწმუნეს, არამედ დასცინოდნენ, იმიტომ რომ უფალი ამბობდა, როგორ მოაწყონ, როგორ უნდა გამდიდრდნენ ადამიანები, როგორ უნდა გამდიდრდეს. პირველადი რა არის, რომ გამდიდრდი ღმერთშიო, იგი ამბობს. პირველადი კი არ არის ეკონომიკური სიძლიერე და გადარჩენა ერის და ქვეყნის და ადამიანის, არამედ პირველადი ის არის სულიერი სასუფეველია, ღმერთში სიმდიდრეა და დანარჩენი ყველაფერი, რა თქმა უნდა, მოგეცემათ. ამის გამო დასცინოდნენ მას, არათუ მორწმუნენი გახდნენ. ეს კიდე ერთი მაგალითი. კიდევ შურიანებმა ირწმუნეს? არათუ ირწმუნეს, არამედ შეთქმულება შეადგინეს და ეს შეთქმულება განახორციელეს კიდევაც, იმიტომ რომ შურით იყვნენ შეპყრობილები. და საერთოდ ყველა აი ამ ამაო ვნებით და ცოდვით შეპყრობილი ადამიანები უარს ამბობენ უფლის საქორწინო ნადიმში მონაწილეობაზე. გახსოვთ ეს იგავიც? ერთმა ცოლი შეერთო, მეორე მიწაიყიდა, მესამემ კიდე რაღაცა, ყველას თავისი სიხარული და როგორც ახლა ამბობენ პრიორიტეტები, ესე იგი აღმოაჩნდა უფრო მეტი არჩევანი გააკეთეს არა ღმერთის მხარეს, არამედ თავიანთი კეთილმოწყობის მხარეს და მათაც არ ირწმუნეს, განუდგნენ, წავიდნენ. აი რა კარგად ჩანს, რომ პირველ საფეხურზე სინანული ჭირდება, ანუ ამისთვის მოგახსენეთ ეს. მაგრამ სინანული ასევე საჭიროა რწმენაში, როცა არის ადამიანი, მაშინაც, რომ ეს რწმენა შეინარჩუნოს და როგორც გითხარით, რომ წარემატოს რწმენაში. ეს საიდან ჩანს? ეს ჩანს იქიდან, რომ ადამიანი, როდესაც იწყებს სულიერ ცხოვრებას და შეიძენს სარწმუნოებას და იწყებს ცნებების აღსრულებას და ცდილობს, რომ ცნებები აღასრულოს, მაგალითად, უდიდესი ღვთისმეტყველი იყო სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი, ესეთ დიდი მამა იყო მე-11 საუკუნეში, იგი ამბობს, რომ ცნებების დაცვა გვასწავლის ჩვენ საკუთარ უძლურებას. იმიტომ რომ რაც უფრო შენ იცავ ცნებებს და სულიერად ცხოვრობ, ხედავ რამდენად დაცემულია ადამიანი და რამდენად ღმრთის გარეშე რომ ვერცერთ ცნებას ვერ შეასრულებ. და აღმოაჩენ, მჟღავნდება ჩვენში აი ეს დაცემული კაცი და ეს ჭიდილი, როდესაც შენში ერთის მხრივ გინდა სახარებას ვიყვარს და მოგწონს და გინდა აღასრულო, მაგრამ მეორე მხრივ შენში ყველაფერი ებრძვის და ეწინააღმდეგება ამას, ეს არის აი დაცემული კაცის ჯული, რომელზეც პავლე მოციქული მშვენივრად საუბრობს, რომ მეო შინაგანათო მიყვარსო და მომწონსო ქრისტეს ჯულიო, მაგრამ ჩემში აღმოვაჩენო მეორეს ჯულსო, რომელიც ამას არ ემორჩილება და ცდილობს დამიმონოსო, ანუ ჩემს ხეულში, ჩემს ასოებში, ესე ამბობს. აი ესეთი რამ არის და ესე იგი აი ამ ეტაპზეც სინანული არის აუცილებელი, რომ ეს ადამიანმა გააცნობიეროს, დაძლიოს და რომ ღმერთი შეეწიოს, იმიტომ რომ ის ხედავს, რომ ის მდაბლდება ესეთი ადამიანი და სულიერ სიგლახაკეს იძენს და ამითი მადლი მოსდის და აგრძელებს აი ამ წარმატებას ამ გზაზე. და მესამე, რაც რისი თქმაც შეიძლება დღეს, რომ უფალი ამბობს, მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოვდა ცათა სასუფეველი. ეს რას ამბობს? რომ ურთიერთ კავშირშია. მოინანიეთ და ახლოს არის ცათა სასუფეველი. ან აი ამ ორ ცნებას შორის ერთი ცნებაა სინანულის და მეორე ცნებაა სასუფეველის სიახლოვის. ამათ შორის არ დადო რაღაცა შუალედური სხვა რაღაცა გარემოება ან ღვაწლი, პირდაპირ ამბობს, რომ მოინანიეთ, რამე თუ ახლოს არის. რატომ? რატომ არის ეს ახლოს? რატომ არის ეს დაკავშირებული? იმიტომ რომ უფალმა იესო ქრისტემ, აღმღებელმა, კაცობრიობის ცოდვების ჯვარცმულმა და მკვრეთით აღდგომილმა ყველაფერი განამზადა. შეარიგა ღმერთს ადამიანები, განამზადა ეს საქორწილო ნადიმი, ეს მარადიული სერობა, მარადიული სასუფეველი ცათა. და ჩვენ რა დაგვრჩენია, რა დაგვიტოვა, რა შრომა დაგვიტოვა? მხოლოდ ეს, რომ აი ეს გადარჩენა მივიღოთ, აი ეს ცხონება მივიღოთ და საშრომი დაგვრჩა მხოლოდ და მხოლოდ სინანული, რომ შეუდგეთ და დავით შეუდგეთ აი ამ სინანულის გზას. ამრიგად აი საოცარი სიტყვებია და რამდენ რამე შეიძლება ითქვას ამაზე, რომ მართლაც ახლოს არის სასუფეველი. ვიმეორებ, მე არა ქრონოლოგიურად, დროით კი არ არის ახლოს, არამედ სიახლოვეს მოტანილია ჩვენთან არის. საკმარისია, ჩვენც კი არ წარმოგვიდგენია რამდენად ახლოს არის სასუფეველი ადამიანთან.
ის თქვენში არისო უფალი ამბობს საკმარისია შენ იღვაწო ამისთვის და გაუღო გული როგორც გახსოვთ უფალი იესო ქრისტე ამბობს მე ვდგავარ კარებთან და ვაკაკუნებ და ვინც გამიღებს კარს შევალმასთან მე მის სერობაზე და ის კიდე ჩემთან შემოვა აი ესეთი შედარება ასე რომ ჩვენი გულის კარი რითი იხსნება, რითი იღება ესე იგი, დღევანდელი უფლის სიტყვებიდან გამომდინარე. ჩვენი გულის კარი იხსნება მხოლოდ სინანულით. ამიტომაც არის ეს სიტყვები დღეს მოტანილი წმინდა ეკლესიის მიერ წაკითხული დღეს. მოინანიეთ, ვინაიდან მოახლოვდა სასუფეველი. Сата. Чуен танарс мерти.